მოდი გადავხედოთ ვალუტის კურსებსაც, რომელსაც ჩვენს პარტნიორებთან ერთად წარმოგიდგენთ. კურსი, რომელსაც თქვენ ახლა კადრში დაინახავთ, ეს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი კურსი არის და სწორედ ეს იქნება დღეს 17 საათამდე მოქმედი. ერთი ამერიკული დოლარის ღირებულება, როგორც ხედავთ, 2 ლარი და 64 თეთრი არის და შესაბამისად ლარი დოლართან 7 თეთრით გამყარდა. რაც შეეხება ევროს, ევრო 3 ლარზე არის 1.51 თეთრიანი გამყარება დადგა გუშინდელი ვაჭრობის შედეგად. გირვანქა სტერლინგთან მიმართებით ლარი 73 თეთრით გამყარდა და 3 ლარსა და 50 თეთრზე არის. რაც შეეხება რუსულ რუბლს, 3.59 თეთრი არის და ამ შემთხვევაში რუსული რუბლის შემთხვევაშიც გამყარება არის. რაც შეეხება თურქულ ლირას, თურქული ლირა 5.70 თეთრი არის და ეს არის ის კურსი, რომელიც ეროვნულმა ბანკმა დაადგინა და რომელიც დღეს იქნება 17 საათამდე მოქმედი. დღეს საქართველოში ვალუტის გასვლის არაერთი შესაძლებლობა არსებობს, თუმცა მომხმარებლებისთვის სულ უფრო მნიშვნელოვანი ხდება სწრაფი, მეტად გამჭვირვალე და კონკურენტული კურსის მიღება და სწორედ აი ასეთ სერვისს თავაზობს მომხმარებლებს BMG-ს პარტნიორი FX Hub-ი, რომლის შესახებაც უკვე მოგახსენეთ არაერთხელ საქმიან საზოგადოებას და დღესაც კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ Foresight-ის მიერ შექმნილი FX Hub by Foresight ფიზიკური და მათ შორის იურიდიული პირებისთვის განკუთვნილი ვალუტის გადაცვლის პლატფორმა არის და მომხმარებლებს აქ შეუძლიათ, რომ მიიღონ FX Hub-ის კურსი და ტრანზაქციის მოცულობიდან გამომდინარე მათ ისარგებლონ ინდივიდუალური კურსის შეთავაზებითაც. პლატფორმა რეგისტრირებული არის საქართველოს ეროვნულ ბანკში და ასევე მომხმარებლებს საშუალებას აძლევს, რომ ოთხ პარტნიორ ბანკში სხვადასხვა ვალუტის კონვერტაცია სასურველი პირობებით განახორციელონ.